გამარჯობა. გამარჯობა. ეს არის 33 შეკითხვა ფორტუნასგან, ზათვარ მიპასუხო. დიდი სიამოვნებით. მაშინ დავიწყოთ. პირველი სიტყვა, რომელიც თქვი იყო? დედაჩემს თუ დაუჯერებ, სიტყვა მინდა. მშობლებისგან საიდუმლო ქონია? რა თქმა უნდა. აგებ ხელ. ვერა. დროის მანქანით რომელ ეპოქაში განვიზარდებოდი? 100 წლის შემდეგ, რომ მენახა ნამდვილად შეძლებთ თუ არა მარსის კოლონიზაციას. რაზე არ შეგიძლია საკუთარ თავს უარი უთხრა? ძილზე. ურჯით ოქროსფერი. ოქროსფერი. შენ ცხოვრების შესახებ ფილმში ვინი თამაშობს და მთავარ როლს საუკეთესო? იმედი მაქვს ნატალი პორტმანი და ოსკარსაც მიიღებდა. როდის ხონდა პირველი კოცნა? 16 წლის ასაკში. თბილი თუ უცხარ? სამწუხაროდ თბილი, მიუხედავად რომ ვიცი რომ ძალიან მავნეა. სამწუხაროდ ხარებია? კი და ბევრჯერ სხვათაშორის. სად გინდა აღმოჩნდე 5 წლის შემდეგ? იქ სადაც ვარ. 100 წლის წინანდელ საქართველოში რომ მოგიწიოს ცხოვრება, რა პროფესიას აირჩევდი? პროფესიას არ ვიცი, მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნებით მოვაწერდი ხელს 1918 წლის საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. ქველმოქმედებისთვის 100 დოლარი რომ გქონდეს, ვისთვის გაიღებდი მას? იმ ადამიანისთვის ვიზას დარწმუნებული ვიქნებოდი 100%-ით, რომ კეთილს ინდისიერად გამოიყენებდა ამ თანხას. გაქვს თუ არა ისეთი ტალანტები, რომლებსაც არ იმენ? ალბათ არ მაქვს. ფიქრობ, რომ ყველაფერს ძალიან კარგად ვიყენებ, მაგრამ არის ტალანტები, რომლის ქონაც დიდი სიამოვნებით მენდომებოდა. რამდენ ხანს გრძელდებოდა შენი ყველაზე გრძელი და მოკლე რომანი? 8 წელი და 6 კვირა. რომელმა წიგნმა მოახდინა შენზე ყველაზე დიდი გავლენა? ჩემი ერთ-ერთი საყვარელი წიგნია სოციალური ცხოველი. ინტუიციაზე დაყრდნობით გადამწყვეტი ნაბიჯები თუ გადაწყვეტი? ყველა ნაბიჯს მე მგონი ინტუიციაზე დაყრდნობით ვთქავ. როგორი სამკაულების წარება გიყვარს და რატო? ამ ბოლო დროს განსაკუთრებით მიყვარს ნებისმიერი სამკაული, რომელსაც გასაღების ფორმა აქვს. ეს ჩემი კომპანიის სიმბოლოა და ვთვლი, რომ გასაღები არის ყველაზე ძლიერი სიმბოლო, რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს. რომელია შენი ძლიერი და სუსტი მხარეები? არ ყოფხოლმე ადამიანური თვისებებს ძლიერ და სუსტ მხარეებად, იმიტომ რომ მგონია, რომ ნებისმიერი თვისება შეიძლება კონკრეტულ სიტუაციაში გამოკადგეს. როგორი ყოფილა შენი მაქსიმალური წონა? 59 კილო. ვარჯიში თუ დიეტა? ვარჯიში აუცილებლად. შენი ცხოვრების ჰეშტეგი დაგვიწერე? ბევრი იქნებოდა. აი რაღაცა უაზრო ბევრ ჰეშტეგებს რო წერებ, მაგრამ ფორვარდი ალბათ ყველაზე მეტად. ანუ? წინ. ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ თეო, მოულოდნელი რამ თუ გაგიკეთებია? ისე გამიკეთებია მოულოდნელი, რომ ალკოჰოლი ამისთვის არ უჭირდება ხოლმე. როგორ ფიქრობ, საზოგადოებრივ აზრზე გავლენის მოხდენა შეგიძლია? ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. რაზე ისაუბრობდი ყველა ქართულმა არხმა ერთი წუთი რომ დაგიწმოს? ალბათ საზოგადოებრივ აზრზე და როგორ ხდება მისი ფორმირება. ხალებთან მუშაობა გირჩევნია თუ მამაკაცებთან და რა? როგორც აღმოჩნდა, ფალებთან მუშაობა მირჩევნია, მაგრამ ამის კონკრეტული მიზეზი ნამდვილად არ ვიცი. როდის მე დაბალკუსლიანი თანხაც მაგაცვიათ, რა? მაცვია, როდესაც ვარჯიშობ, როდესაც ვარ ზღვაზე, როდესაც ვარ სამოგზაუროთ, მაგრამ არ მიყვარს. ვიქტორია ბექემის არ იყოს მაღალკუსლიან ფეხსაცმელში უფრო მარტივად შემიძლია კონცენტრირება. უხარხოლობას თუ გრძნობ, როცა კინოში სხვებთან ერთად სექსის სცენას უყურებ? არ დავდივარ კინოში ისეთ ადამიანებთან, ვისთანაც რაიმე მაინც მიქმნის უხარხოლობის შეგრძნებას. რომელიმე უცხოელ ვარსკვლავს პირადად თუ შეხვედრი ხარ? ვიმუშავე ჯეიმ ბირკინთან, როდესაც ის საქართველოში იყო, კატრინ დენევს შევხვდი და ბესჰარტი მახსენდება, რომელიც მე მგონი ისე ხშირად იყო საქართველოში, რომ არ ვიცი ქართველი ვარსკვლავია თუ უცხოელი. მამაკაცის რომელი თვისება გაღიზიანებს ყველაზე მეტად? კი, გაგიმხალთ უნარი, რომ ვერ მიიღოს სწრაფად გადაწყვეტილებები. ბოდიშის მოხდა ადვილად შეიძლება? კი, ძალიან მარტივად შემიძლია ბოდიშის მოხდა. რა არის ამ ფოგმად სიყვარულზე უკეთესი? ორმაგი სიყვარული. სარკეში ხშირად იხედები? იმდენად ხშირად, რომ თუ სადმე ვარ, ჩემი მეგობრები ზურგით მსვამენ, რომ შეძლოთან კომუნიკაცია. და ბოლო კითხვა, მოგინდებოდა იმის წოდა რამდენ წელს იცოცხლებ? კი, სიამოვნებით მეცოდინებოდა რამდენ წელი დარჩა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.